Ინტერნეტ ტელევიზია გოგა ჯიჯიჯის პარტნიორია ესთეტიკის ცენტრი The Secret, რომელიც მდებარეობს ფალიაშვილის ერთ წილადის სამნომერში. მსახიობი ვახო ჩაჩანიძე დაიბადა 1978 წლის 5 მარტს ქალაქ თბილისში. დაამთავრა შოთა რუსთაველის თეატრისა და კინოს სახელმწიფო ინსტიტუტის დრამისა და კინოს ფაკულტეტი. დასახელდა 2014 წელს წლის საუკეთესო მეორეხარისხოვანი როლის შემსრულებლად. ამავე წელს დასახელდა საუკეთესო მსახიობ მამაკაცად ქალაქ ისბადენში. ჰყავს სამი შვილი. ინტერნეტ ტელევიზია გოგა ჯიჯიჯის პარტნიორია რესტორანი აივანი. გოგა ჯიჯიჯი, მივესალმები ემიგრანტებს. მე ემიგრანტი არ მექვა, ალბათ იმიტომ რომ ვაპირები სულ წამოსვლას, მაგრამ დიდი ხანი ვიცხოვრე, 10 წელი და ევროპაში და ვიცი, შეგრძნებული მაქვს ეს მთლიანად, შეხებული ვარ ამ ყველაფერს, რასაც ემიგრაცია ქვია. მე მჯეროდა ჩემში, თორე იქ არავის არ ჯეროდა რომ მე აქ დაუბრუნდებოდი და მეორე რაც იყო არავის არ ჯეროდა რომ მე ისე ჩემ პროფესიას დაუბრუნდებოდი და საბედნიეროდ ორივე გავაკეთე. რო არ ყოფილიყავ მსახიობი, ვიქნებოდი ალბათ მსახიობი. მსახიობი, რომელმაც ჩემზე შთაბეჭდილება მოახდინა, არის ბევრი, იმიტომ რომ ანუ ქართველ პირველს გეტყვი, მაშინ ხო სერგო ზაქარიაძის ჯარისკაცის მამა ბავშვობაში როდესაც უყურებდი, ხო? სააკაძეგი, ხორავა და ვასაძეს, რავი, ბუმერაზები ყველა, მაგრამ ნუ ალენ დელონი და მაშინ ვინც იყო, ხო, პიერიშა. მაგრამ აი სულ პირველი რაც მახსოვს იყო ვინ? აი მამუკა კიკალიაშვილი, მაგალითად, ვიყავი მოზარდ მაყობრეთა თეატრში, პატარა ვიყავი, მაგრამ ახსოვს სცენაზე რო უყურებდი, გავგიჟდი ამ კაცის თამაში და პატარა ვიყავი და ძალიან მომეწონა რაღაც ეს მაიმუნობდა რა და მე კულისებში შევედით და რო ნახე მაშინ აი როგორი ასაკია, იცით, მასწავლებელი როგონია რომ საფიფარეშოში არ დადის, ხო? აი როგონია მაშინ რომ სახიობიც არ დადის და ესე უყურებდი რომ რაღაცა სხვა. ალბათ ეს ბავშვობაში მეგონა რომ ყველა იყო ძალიან კარგი, ძალიან ბედნიერი, ყველაფერი ლამაზი იყო და მთელი ცხოვრება იქნებოდა ესე, არანაირი პრობლემა, არანაირი საფიქრალი, გარდა იმისა რითი გაერთო, რა გააფუჭო, აი რა ისეთ რაღაცები რა, ცუდი არაფერი. ყველაზე მეტად ადამიანებისგან წინს ალბათ უსამართლობა. სამართლობა. ტყუილი მიუხედავად იმისა, რომ ალბათ ყველანხლა მეც ვიტყუებდი, მაგრამ ვცდილობ არ მოვიტყუო. და უსამართლობა. უსამართლო მოპყრობა, დაუმსახურებელი. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება მაინც ხდები, რომ შეიძლება ამისგან არ დაგიმსახურებია, მაგრამ სხვისგან დაიმსახურე და ამისგან მოგიბრუნდა. როგორც ხო ამ არ დაიმსახურა შენგან, როდესღაც რაღაც და შენ მას მაინც გაუკეთე, ისე არ დაიმსახურე შენ ახლა ამისგან და ის გიკეთებს რა და ეს ალბათ კანონზომიერია, მაგრამ წინს რა. მეშინია. მარტო დარჩენის მეშინია აი სიბერეში რა, ყველა ჩემი ანი რო წავიდეს და მე მარტო ვიყო, მაგის მართლა მეშინია ძა. იდეალური ქალი? აუ ბევრი უნდა ვილაპარაკო, ვილაპარაკო? რომელია ჩემთვის იდეალური ქალი? გარეგნობას აქვს მნიშვნელობა რა თქმა უნდა, მაგრამ მეგობარი უნდა იყოს და ალბათ არ უნდა იყოს ეგოისტი. მე ყოლებოდა თუ რანკეს არ მეუღლე? არა. იმიტომ არ ნუ ჯერთი იმიტომ რომ რა ფაქტებიც არის იქ, ხო? და მე ეს ყველაფერი როგორც მიშკან ვიცი, აქედან გამომდინარე უკვე აღარ იქნებოდა ეს ჩემი მეუღლე და აღარ მენდომებოდა მასთან ერთად ყოფნა. მაგრამ საერთოდ ზოგადადაც ეგეთი ტიპის ადამიანები როგორც მე ვახოს არ მხიბლავს. ეგეთი ტიპის ადამიანები არა, ადამიანს არ ფსარვიჩ, გოგოს ვარ. ანუ გოგო შეიძლება ძალიან ვემეგობრო, ძალიან კარგად ვიყო, მაგრამ საიმისოთ რომ ესეთი მეუღლე მყავდეს, არა. ჩვენს და მიშკას შორის არა, ცოტა შეიძლება რაღაცა იყო, არა. იმიტომ რომ ნუ მაინც სერიალიც ესეა რა, ხა რა თქმა უნდა შენ თავს არ თამაშობ, მაგრამ მაინც ყოველდღიური ხასიათი რო აქვს, ირგებ ამ როლს, ანუ ან ერგები, როგორ ვთქვა რა და საერთო მე და მიშკას ძალიან ცოტა გვაქვს, აი ძალიან. რაღაცეები რა, ძალიან ცოტა. ბევრი არა. რა მომწონს მაშინ საკუთარ თავში? მომწონს ის, რომ არ მიყვარს დანებება რა და დანებება საუცუბოდ იმაზე არ არის საუბარი რაღაც ოთაბძოლაზე რა, ზოგადად მიყვარს ბოლომდე, ბოლომდე მიყვანა, ანუ მიყვანა მიყვარს ბოლომდე თქო მოვიტყოდი, მაგრამ ყოველშვაში ბოლომდე ბძოლა მიყვარს რა, ეს მომწონს. ბევრი არ მომწონს ხო, რაღაცები შეიძლება კიდე მომწონდეს, მაინც ადამიანებს რაღაცები მოგწონს საკუთარი თავის, რო არ მომწონდეს მაშინ სუიციდი თუ არა, რაღაცა რა, რაღაცა მონასტერში მაინც არა, იმიტომ რომ უფრო მონასტერში მაგიტო მიდიან, მაგრამ ხო და ნუ რა, მაგრამ რა არ მომწონს, ბევრი რამე არ მომწონს. არ მომწონს რომ ზარმაცი ვარ, არ მომწონს რომ არაპუნქტუალური ვარ. არ მომწონს რომ აი ბევრი რაღაცა არ მომწონს და ამ ჩემთვის. მინდა დამემახსოვრონ როგორიც ვარ, როგორც აღმიქვამენ, რავი, ყოველას ვერ ეყარებ, რაღაცას უყვავ, რაღაცას არ უყვავ, რაღაცას
არც აინტერესებს საერთოდ უნდა უყვარდეთ თუ არა. აქა მე მომინდარე რომ ხმს დავამახსოვრდები, ესეთი დავიმახსოვრები. აუ, რომელთა დაიფაროს მე რომ პრეზიდენტი ვიყო. შეუცვლიდი, შეუცვლიდი ბევრი ამას. ერთ სიმას შეუცვლიდი რომ სოფელში ისეთ ცხოვრებას შევქმნიდი, ყოველშემთხვევაში ეცდებოდი რომ ხალხი დაბრუნდეს, იქ იყოს ბედნიერად, არ ჭირდეს გამოსაქცევი, აქ არ ტაქსი და საჯდომი აუცილებლად, ანუ რამე სხვა საკეთებელი და ჩემი აზრით ამითი ქვეყანა ცოტა გაძლიერდება. ამას ეხა ეს ერთი სიტყვით რო გითხრათ, უცებ რაც მომაფიქრეთ, რომ დაამე რამე შევცვლიდი. ბევრი შეიძლება ჩემს სასარგებლოდ შემეცვალა და ეს ხუმრობით რომ ამიტომ მე არ უნდა ვიყო პრეზიდენტი. ეჭვიანი როცა გიყვარს ალბათ რაღაც ზონეზე მაინც ეჭვიანი ხარ. მაგრამ ესე ზოგადად ეჭვიანი რომ დამახასიათო, მე მგონი არ ვარ, არ ვიცი, სხვა შეიძლება კითხოთ ალბათ, მე ვარ თუ არა ეჭვიანი. მე არ თვლი ჩემთვის ეჭვიანად, მაგრამ რაღაც მომენტებში მიეჭვიანე და ვეჭვიანო კიდევაც. წიგნი ბოლოს რა წავიკითხე? აა, ეხლა იმაში საავადმყოფოში იმას ვქენი ისა. ო ჰენრი გადავიკითხე, თავიდან ეს მოთხრობები ძალიან ბავშვობა გავიქცე, მაგარი იყო ძალიან. ბოლოს უთხარი მიყვარხარ თქო, ჩემ შულს ეხლა ილიკოს. ერთი შანსი რომ ქონდეს ძირითაც ალბათ არაფერს, მაგრამ რაღაცებს შევწვდი ცხოვრებაში, რა თქმა უნდა, შეცდომები ყველას დაგვიშვია და ის მინდა რომ რაღაცა შეცდომები არის ისეთი რაც გზდის და რაღაცა არის რაც არ არის საჭირო საერთოდ. და ცხოვრებაში დაუშვა და ალბათ აიგე შეცდომებს შევწვდი რა. ბიბლია ჩემთვის არის წმინდა. და ბიბლია არის ძალიან ღრმა, იმდენად ღრმა არის რომ ასე მარტივად არის დაწერილი. მილიონი რომ მოვიგო, გავაკეთებდი, მე ვფიქრობ ვიყო კარგი რაღაცას. ანუ მიფიქრია შესაძლოა, ალბათ ყოველას გიფიქრია ხო ამაზე, რომ მილიონი რომ მოვიგოთ, რას გავაკეთებთ. რა ვიცი, კარგად ვიქნებოდი მეც და ჩემ გარშემო ვინც არის, ვინც ჩემიანია ყოლა. დღე რომელმაც ჩემი ცხოვრება შეცვალა. ალბათ არის ნატალიკო რომ დაიბადა 20 დეკემბერს, როცა ჩემი პირველი შვილი გაჩნდა. შეიძლება, რა ვიცი, ბევრი ყოველ ხშირად ხარი ალბათ ცხოვრებაში ესე დღეები, რომლებიც ჩემ ცხოვრებას ცვლის. და იმ დღის მერე შენ ცხოვრება აღარასდროს აღარ იქნება ისეთი როგორც აქამდე იყო. ესე დღეები ალბათ ბევრია, მაგრამ ეხა უცებ გამახსენა ნატალიკოს დაბადება. სიამოვნებას მანიჭებს ურთიერთობები ადამიანებთან. და რა ვიცი, ბევრი რაღაც მანიჭებს სიამოვნებას. სექს. სექსი ორი ამბავია რა. ერთი არის სუფსა და წმინდა, მეორე არის პირიქით და ერთ შევადარებდი გამრავლებას და კარგს ყველაფერს. ცხოვრებას მეორეს სიამოვნებას ოღონდ მიწიერს. ანუ შეეულის რომელი ნაწილი მიმაჩნია ქალში ყველა სექსუალური. ჩემი აზრით ესე ვერ ვიტყვი, ერთ ნაწილზე აუცილებლად რომ ის უნდა იყოს სექსუალური და მაშინ ძალიან მაგარი ქალია, არა. შეიძლება ის რომელიც ეხა თქვა და უნდა იყოს სექსუალური, ის რაღაც არ იყოს ისეთი სექსუალური, მაგრამ ზოგადად ტიანობაში ეს ქალი ისეთი სექსუალური იყოს, რომ სულ არ ჩდებოდეს აი იმ შეეულის ნაწილის სექსუალურობა. აი რაც შეეხება სოციალურ ქსელს, არა, მცირე დოდით არის ჩემ ცხოვრებაში, ანუ მაქვს, არ ვარ Facebook-შიც, ვარ დაჟე უკვე Viber-ში და WhatsApp-შიც ვარ, მაგრამ აი ნუ ისუათ ეს ისუათ, აი ისუათ, ძალიან პატარა დოზით. რაც შეეხება საავადმყოფოებს, როგორც თქვი, მოსკოვში მიდივარ, მე წესით მიდივარ კიევში. კიდევ არის რაღაც გეგმები, რომელიც ჯერ არ მინდა თქვა, იმიტომ რომ ძალიან ისეთია. არ არის არც გადაწყვეტილი, არც არაფერი, აი ამ დამუშავების პროცესში, მაგრამ არის რაღაც, აი მომავალი სამომავლო კარგი გეგმები არის.